დიდი მადლობა თქვენს ცენტრს, რომელიც ასეთ შესაძლებლობას იძლევა. ჩემთვის ძალიან საინტერესო თემაა, იმიტომ რომ რაღაცა ჩემი ცხოვრების ძალიან დიდი ნაწილი რაღაცნაირად გამოვიდა დაკავშირებული ამ თემასთან და ამიტომ მიყვარს ამ თემაზე როგორც ლაპარაკი, ისე თუ და როცა მაქვს შესაძლებლობა წერაც. რაღაცნაირად შევეცადე ეს დრო ცოტა ესეთი სტრუქტურირებულად მქონოდა და ბევრ საკითხს შევხებოდი, რა თქმა უნდა, ცოტას და თუ კითხვები გიქნებათ, კიდევ მზად ვიქნები პასუხი გაგცეთ. ასე რომ ძალიან მოკლედ ვილაპარაკებ, თქვათ, რა არის აქტივიზმი დღევანდელ მსოფლიოში, რას ნიშნავს ზოგადად აქტივიზმი, როგორ შეიძლება ის დავინახოთ, როგორი აქტივიზმია ეფექტური აქტივიზმი და საქართველოში რა ხდება. მსოფლიოში ალბათ ბევრი ლაპარაკი არ უნდა იმას, რომ ბოლო 20 წელი აქტივიზმი არის რაღაც გლობალური ერთ-ერთი მთავარი ნიუსი ძალიან ბევრ ქვეყანაში. ეს არის თითქოს რაღაცა სიახლე, რომელიც მსოფლიომ ხელახლა აღმოაჩინა ეგრეთ წოდებული ფერადი რევოლუციები სხვადასხვა ქვეყნებში ძალიან დიდი ინტერესით უყურებს მათ ხალხი, თუმცა არა მარტო ისინი, არამედ სხვადასხვა სამოქალაქო კამპანიებიც, როგორც არის კლიმატის დაცვის კამპანიები, თქვათ, რაღაც სოციალური უფლებების დაცვის კამპანიები, სხვადასხვა უმცირესობათა უფლებების მოთხოვნით დაცვის კამპანიები, პოლიტიკური მიზნების მქონე კამპანიები და ასე შემდეგ. სამოქალაქო აქტივიზმის პალიტრა არის ძალიან მრავალფეროვანი ეს. ჩვენ არ ვზღუდავთ ნამდვილად სამოქალაქო აქტივიზმს რაიმე ერთ კონკრეტულ თემაზე, ან რაიმე ერთ კონკრეტულ მეთოდით. და არ ვამბობთ, რომ აი მხოლოდ დემონსტრაციები არის სამოქალაქო აქტივიზმი. ერთ-ერთი თქვათ მკვლევარი, რომელიც სამოქალაქო აქტივიზმზე ძალიან ბევრს მუშაობდა, ჯინ შარპი, გარდაიცვალა რამდენიმე თვის წინ. თავის წიგნში 300-ზე მეტ მეთოდს აღწერდა თავის დროზე, როდესაც ეს წიგნი დაწერა, თუ როგორ შეიძლება აქტივიზმის გამოხატვა საჯარო სივრცეში, თუმცა მას შემდეგ კიდევ ვიღაცები რაღაც ახალ ტექნოლოგიებს ფიქრობენ და სიახლეებს. ასე რომ აქტივიზმი არის, ესე იგი, ძალიან მრავალფეროვანი საქმიანობა, ძალიან ბევრ თემაზე და შიგადაში ის გლობალური პოლიტიკის ყურადღების ცენტრში ხდება ხოლმე, თუ რომელიმე ქვეყანაში მშვიდობიანად შეიცვლება ხელისუფლება და არა არჩევნების გზით, არამედ სწორედ სამოქალაქო აქტივიზმით. აქტივიზმს თავისი ისტორია აქვს. როგორც გითხარით, ის არ არის ნამდვილად მე-20 საუკუნის ან 21 საუკუნის აღმოჩენა. აქტივიზმი ყოველთვის არსებობდა სხვადასხვა ფორმით. თუმცა მე-20 საუკუნე არის პერიოდი, როდესაც მასობრივი ჩართულობა აქტივიზმში უფრო ნათელია, უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს ამ ყველაფერს დავაკვირდეთ და ვისწავლოთ. განსაკუთრებით არის ეს ანტიკოლონიური მოძრაობები, სადაც აქტივიზმის ძალიან დიდი ისტორია აქვს, ასევე მაგალითად სეგრეგაციის წინააღმდეგ მიმართული მოძრაობა, თანასწორობისკენ უფლებების დაცვისკენ მიმართული მოძრაობა, იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც ძალიან ბევრს გვასწავლის აქტივიზმის შესახებ და როგორც გითხარით, უკვე შემდგომი 21 საუკუნის ძალიან ნათელი მაგალითები, მათ შორის საქართველოს ვარდების რევოლუცია, ნარინჯისფერი რევოლუცია და ასე შემდეგ. სხვადასხვა არაბული გაზაფხული და რა ვიცი, კიდევ ბევრი შეიძლება ჩამოთვალოთ. რას ნიშნავს აქტივიზმი, რას დავარქვათ აქტივიზმი და საერთოდ როგორ ჩნდება აქტივიზმი რა. როდესაც ამ კითხვას ვსვავდი, ჩემთვის ძალიან საინტერესო და სულ მახსოვს ეს გამოთქმა, ერთმა ჩემმა უცხოელმა მეგობარმა მითხრა, მხოლოდ მკვდარი თევზები მიყვებიან მუდმივად დინებას. ცოცხლები აღმა გაცვლასაც ცდილობენ. ეს მე მგონი არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი აქტივიზმის, ასევე ადამიანობისაც. აქტივიზმი ადამიანის გარეშე არ არსებობს, ადამიანი აქტივიზმის გარეშე არ არსებობს. შეუძლებელია ადამიანი ყოველთვის კმაყოფილი იყოს ყველაფრით. უბრალოდ შეუძლებელია კმაყოფილია ყველაფრით, როდესაც ან მკვდარია, ან ისეთ ავტორიტარულ გარემოში არსებობს, სადაც არანაირი სივრცე არ აქვს დარჩენილი საკუთარი თავის გამოხატვის. უბრალოდ შეუძლებელია ადამიანი, რომელსაც და 7 მილიარდი და 10 მილიარდიც რომ იყოს ყველას განსხვავებული თითის ანაბეჭდი აქვს, რაღაცნაირად
არც ერთხელ ცხოვრებაში არ დადგეს რაღაცა დილემის წინაშე, კითხვის წინაშე და ყველაფერი მისაღები იყოს მისთვის, რაც მის გარშემო ხდება და აქტივიზმი არის სწორედ ეს ფორმა გამოხატვის, სამოქალაქოების გამოხატვის, პროტესტის გამოხატვის და არ არის აუცილებელი ეს იყოს ყოველთვის ძალიან მასშტაბურად გამოხატული პროტესტი, ძალიან აგრესიულად გამოხატული პროტესტი. ეს შეიძლება მცირე რაღაცაც იყოს, რის შესვლას ადამიანს სურს, მაგალითად აქტივიზმია, როდესაც თქვენი ეზოში გდია, ქაღალდი აიღებთ და ნაგისურნაში ჩააგდებთ, ეზოს დაასუფთავებთ და აქტივიზმია, როდესაც თქვენს პოლიტიკაში გდია ავტორიტარული მართველი და აიღებთ და მასაც მოისურვით სანაგვეზე. ანუ ეს ორივე აქტივიზმია, მაგრამ ბუნებრივია ამ ორი სხვადასხვა რესურსი, მომზადება და გამოცდილება ჭირდება, ასე რომ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ აქტივიზმზე, ჩვენ პირველ რიგში ლაპარაკობთ ადამიანზე, რომელსაც აქვს მუხტი, სურვილი, შინაგანი პროტესტი, მისწრაფება, მიზანი და მიზანი როგორც ალბათ იდეალისტური მიზანი უფრო მეტად, მიზანი რომელიც მაინდა-მაინც არ არის დაკავშირებული მის პირად სარგებელთან და გამორჩენასთან, არამედ შეიძლება ეს იყოს ზოგადად ზრუნვა საჯარო სიკეთეზე, ზოგადად ცდილობა რომ რაღაცები იყოს უკეთესად. და რა თქმა უნდა აქტივისტებიც თავის ესე იგი სარგებელს ასე ვთქვათ ბრჭყალებში ხედავენ თუ უკეთესია ყველაფერი გარშემო მათთვისაც ესე იგი ცხოვრება უკეთესია, მაგრამ ეს უკეთესობა შეიძლება პირდაპირ რა თქმა უნდა არ აისახოს აქტივისტის ოჯახის შემოსავალზე, სამსახურეობრივ კარიერაზე, წინსვლაზე, პროფესიულზე და ასე შემდეგ. ასე რომ აქტივიზმი მოითხოვს იდეალიზმსაც, ანუ ენერგიას ძალისხმევას რაღაცები გაკეთდეს არა მხოლოდ საკუთარი თავისთვის, არამედ საჯარო სიკეთეების მისაღწევად და სხვა ალბათ ვერაფრით ვერ ახსნით იმ ადამიანების ქცევას, რომელიც თავისი პირადი უსაფრთხოების დათმობის ფასად გამოდიან და ცდილობენ დაჩაგრული უმცირესობების მაგივრად ილაპარაკონ, როდესაც ეს უმცირესობები ვერ ლაპარაკობენ, ან თვითონ მიიღონ თავის თავზე ის დარტყმა, რომელსაც აგრესიული მთავრობა, ავტორიტარული მთავრობა უმიზნებს გარკვეულ ჯგუფებს და აი იქ ჩვენ ვხედავთ, რომ მაგალითად სეგრეგაციის კამპანია არ იყო მხოლოდ ფერადკანიანთა კამპანია ამერიკაში, არამედ იქ მონაწილეობდნენ ჩვეულებრივად ეგრეთ წოდებული თეთრი ამერიკელებიც, რომელიც იზიარებდნენ იმ ტკივილს, რასაც განიცდიდა იქ ადამიანი, ისევე როგორც მაგალითად რა ქვია, განდის მოძრაობა არ იყო მხოლოდ დუელთა მოძრაობა, არამედ ეს იყო ანტიკოლონიალური მოძრაობა ევროპაში, სადაც რეზონანსი ჰქონდა ასეთ მოძრაობებს და მხარდაჭერები ყავდა ასეთ ჯგუფებს და შეიძლება გაგიკვირდეთ კიდეთ რატომ უნდა ზრუნავდეს მდიდარი ქვეყნის მდიდარი მოქალაქე, რომელიც აი ნებისმიერ ჩვენგანზე უფრო მდიდარია, მაგალითად საქართველოს დემოკრატიაზე, რატომ უნდა იტკიებდეს ამაზე თავს და იქმნიდეს პრობლემას, ან რატომ უნდა ხარჯავდეს დროს და წერდეს, თქვათ, თავის სენატორს, თავის პოლიტიკოს, თავის ქვეყანაში, რომ იცი რა მიაქცია ყურადღება საქართველოში დემოკრატიას, ხო, მაგრამ აქტივიზმის ბუნება სწორედ ეს არის. აქტივიზმი არ არის შემოსაზღვრული ტერიტორიით, აქტივიზმი არ არის გეოგრაფიაზე მიბმული, აქტივიზმი არის ადამიანობაზე მიბმული. და ეს ადამიანობა სხვადასხვა ადგილზე ამოხეთქავს სრულიად ყველანაირი წინასწარ დაგეგმების და ყველანაირი მომზადებების გარეშეც და ძალიან ესეთი გავრცელებული კონსპირაციები, რომ ყველანაირი აქტივიზმი არის სადღაც ცენტრალურად დაგეგმილი, მერე ახსრულდება რაღაც ძალიან მკაცრი მითითებით და რკინის ხელის ქვეშ, თუ თქვენ აქტივიზმში ჩაერთვებით და თუ თქვენ გადაწყვეტთ რაიმის გაკეთებას, მიხვდებით, რომ ეს ყველაფერი ძალიან დიდი ტყუილი და ბლეფია და შეუძლებელია ადამიანები მართო, რა თქმა უნდა შესაძლებელია რაღაცა ჯგუფი გააკონტროლო, მაგრამ ყოველთვის არსებობს აი ეს ნაწილი და ესე იგი შეზღუდვა ასეთი კონტროლისთვის და როგორც წესი კონტროლირებადი აქტივისტები ძალიან ნაკლებს თუ აღწევენ, აქტივიზმი წარმატებულია ხოლმე სწორედ იდეალისტი ენთუზიაზმით ახსავსე ადამიანების ცდილობით და მონდომებით. აქტივიზმისთვის კიდევ ერთი ნიშანია დამახასიათებელი, როგორც წესი აქტივიზმში უპირისპირდება ერთმანეთს ორი ძალა. და ეს ძალა არის ერთი ცდილობა შეცვალო და მეორე შეინარჩუნო არსებითი. ეს ორი ძალა. და როგორც წესი ეს ცდილობა რომ შეცვალო ყოველთვის უფრო სუსტია. რადგან ის ვისაც უპირისპირდებიან, ის უკვე დამკვიდრებულია იმ ადგილზე, სადაც არის. იგივე ნაგვის დაყრის მაგალითზე რომ ვთქვათ, ჩვევა რომ დააგდო ქუჩაში ნაგავი არსებობს.
განწყობა რომ მართო საზოგადოება თუ შენ მართველი ხარ, არა მარტო განწყობა გაქვს, არამედ რესურსები გაქვს ამისთვის, ხო მთელი ინსტიტუტები გაქვს, ფული გაქვს, ადამიანები გყავს, რომელიც გეხმარებიან რომ მართო, ან შენ ძლიერი ხარ. და თუ ვინმე თulis რომ შენ უსამართლოდ მართავ, რა თქმა უნდა, ის დიდი ალბათობით შენზე სუსტია, შენსავე ქვეყანაში, რომ სახელმწიფო რაღაც ძალიან ძნელია, სახელმწიფოზე ძლიერი იყო. თუმცა დღეს უკვე ვაკვირდებით, რომ არსებობენ სახელმწიფოზე ძლიერი მოთამაშეებიც, ზოგჯერ შეიძლება ეს იყოს ეს ძალიან იშვიათი გამონაკლისია, ისინი არსებობენ, მაგრამ სახელმწიფოს აქვს ექსკლუზიური შესაძლებლობები. ეს შესაძლებლობა ერთი მაინც ამის ჩამოთვლად საკმარისია იმის, რომ მისი ძალა დავინახოთ, ეს არის კონტროლი ძალადობის ინსტრუმენტებზე. სახელმწიფო ერთადერთი ვისაც შეუძლია რომ თქვას რა არის მართალი, რა არის სამართლიანი და რა არის სამართლიანი, თავისი ყველანაირი ინფრასტრუქტურით, რომელიც აქვს და თავისი სუვერენიტეტი გამოიყენოს იმისთვის, რომ დაიცვას თავის გადაწყვეტილებები, ლეგიტიმაცია გამოიყენოს ამისთვის. ასე რომ ამასთან დაპირისპირება არ არის ადვილი. ეს არის ძალიან რთული ბრძოლა და ამ ბრძოლაში ყოველთვის აქტივიზმი უფრო სუსტი პოზიციებიდან იწყებს თავის გზას. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ აქტივიზმი განწირულია, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს არა მარტო თანამედროვე, არამედ ესეთი ბიბლიური მაგალითიც კი გვაქვს, ესეთი გეწოდებული პატარა ალბათ აქტივისტური დავითისა და გოლიათის ბრძოლა, ხო? ანუ ყოველად უთანასწორო ბრძოლა არის, დავითი ძალიან პატარა გამხდარი ბიჭი, გოლიათი ძალიან მომზადებული, გაწვრთნილი მეომარი. მაგრამ სწორი დაგეგმით, სწორი სტრატეგიით, სწორი მიდგომით დავითი ახერხებს ამ გოლიათის დამარცხებას, პოულობს სუსტ წერტილს და ამ სუსტ წერტილში ურტყამს. წარმატებული აქტივიზმი მიახლოებით რაღაცა იგივე რა ქვია, სცენარით ვითარდება. ანუ ყოველთვის არსებობს მონსტრი, ძლიერი, შორიდან შეხედავ და შეგეშინდება, მაგრამ როგორც კი ახლოს მივხვალ და შეისწავლი, ნახავ რომ არ არსებობს უძლეველი მონსტრები, ყველა მონსტრს აქვს თავისი სუსტი წერტილი და ამ სუსტ წერტილზე ზემოქმედებით შესაძლებელია ძალიან ბევრის გაკეთება. ამიტომ არის რომ ჩინელი გენერალი და სტრატეგოსი, რომელიც დღეს ძალიან ცნობილია და პოპულარული გახდა, ხელახლა, ასე ვთქვათ, დასავლურ ცივილიზაციამაც აღმოაჩინა ის, როგორც კარგი სტრატეგოსი. ესეთი ნაწარმოები აქვს მას დაწერილი, ბრძოლის ხელოვნება, სუნ ცუ, რომელმაც თქვა, რომ იცოდე შენი მტერი, იცოდე შენი შესაძლებლობები და გეცოდინება 1000 ბრძოლის შედეგი. კარგი აქტივიზმი სწორედ ამ პრინციპით მოქმედებს. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის დაპირისპირება სუსტისა ძლიერის წინააღმდეგ, კარგ აქტივიზმს აქვს თავისი იარაღი, თავისი რესურსები, იარაღი ბრჭყალებში, თავისი რესურსები, თავისი ფანდები, რომელიც მას ეხმარება დაამარცხოს ძლიერი. და ასეთი ფანდებია, მაგალითად, პირველი და აუცილებელი ხედვის და გეგმის ქონა. თუ რამის გაკეთება გინდათ, კარგად უნდა გესმოდეთ რის გაკეთებას აპირებთ. ძალიან ხშირად ეს შეცდომა საქართველოში გვხდება ხოლმე. ანუ ყავს ჩვენ მოტივირებული, ენერგიული ახალგაზრდები, რომლებიც ამბობენ, რომ აი მე მინდა ეს გავაკეთო, მაგრამ ხშირად არ აქვთ კარგად წარმოდგენილი, თუ რას ნიშნავს ამ ნაბიჯის გადადგმა, რა შედეგს მოიტანს, როგორ იქნება მისი გრძელვადიანი და მოკლევადიანი ეფექტი. და აი ეს გააზრების არარსებობა ძალიან ხშირად უნებს კამპანიებს, რადგან როდესაც გააზრება ხდება უკვე პროცესში და უკვე მიმდინარეობისას, შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ იცი რა, რასაც თქვენ აკეთებთ, მაინდა-მაინც იმ მიზანს არ ემსახურება, რაც ჩაფიქრებული გქონდათ. იმიტომ რომ ეს სხვა რაღაცას აკეთებთ თურმე და არ გინდათ ამის კეთება და ესეთი აქტივიზმი განწირული. ანუ კარგად გააზრებული აქტივიზმი ეს არის ერთი გზა წარმატებისკენ. ანუ უნდა გესმოდეთ რა გინდათ და რატომ და ვისთვის და რა შედეგებზე ხართ ორიენტირებული. ძალიან გავს ეს ყველაფერი ცივი გონებით დაგეგმვას თქვენი რაღაცა საქმიანობის, სიტყვა არის ესეთი მენეჯმენტი, ესეთი საშიში სიტყვა არის, კი არა, რაღაცნაირი სიტყვა, რომელიც აქტივისტებს არ უყვართ ხოლმე, იმიტომ რომ აქტივისტები უფრო რაღაც ხელი გულის ადამიანები არიან, რაღაც არ მოეწონათ, მივარდებიან, ცდილობენ გამოასწორონ, მაგრამ შეცდომა უნდა დაგეგმა ყველაფერს, უნდა ხედვის ქონა, უნდა რაღაც მიზნების ქონა და ამ მიზნებისკენ სწრაფვა. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება მოხდეს დიდი ნახტომებით, შეიძლება ნაბიჯ, მაგრამ ესეც რაღაცნაირად უნდა კონდეს წარმოდგენილი აქტივისტი. ამ შემთხვევაში ეს იქნება უბრალოდ
ყრუ კედელთან დიალოგი, ან ეს იქნება ყრუ კედლისთვის თავის მირტყმა, რასაც პრინციპში აკეთებენ კიდეც ხშირ შემთხვევაში აქტივისტები და მარცხ ხდებიან. ასე რომ თუ ჩვენ ავიღებთ აქტივიზმის ისტორიას, უფრო მეტია მარცხი ვიდრე გამარჯვება. მაგრამ ესეც აუცილებლად რაღაცა ალბათ ნაწილია ამ ყველაფრის. ადამიანური ბუნება არის. ადამიანური ბუნება ის არ არის სრულყოფილი და რა თქმა უნდა ყველა კამპანია ვერ იქნება წარმატებული. შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანი თვისება არის კოორდინაცია და ესეც კიდევ ერთი დიდი მინუსი ქართული აქტივიზმის. ჩვენ ხშირად ხედავთ მოტივირებულ ადამიანებს, მაგრამ მათ შორის არის ძალიან ღრმა უფსკრული. უსკრული, რომელიც შეუძლებელს ხდის მათ შორის დიალოგს. თუმცა ერთიცა და მეორეც პრინციპში ძალიან ნათელ და კარგ მიზნებს ემსახურება. მაგრამ შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ მათ იმხელა მიუღებლობა აქვთ ერთმანეთის, რაც შეუძლებელს ხდის მათ ერთმანეთთან დიალოგს და უცბად აღმოაჩენთ ესეთ სიტუაციას. ერთიცა და მეორე ჯგუფიც ცდილობს ერთი სიკეთის მიღწევას სხვადასხვა მხრიდან და ბოლოს ვიღებთ იმას, რასაც ძველ იგავში ვხედავთ. ერთი მიმართულებით ეკაჩება ურემს, მეორე და მესამე მიმართულებით და ურემი ადგილიდან არ იწვის. ამ აქტივიზმის შედეგი არ მოაქვს. ასე რომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი ამბავია. და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ეს არის ძალადობის ელემენტი. ჩვენ ვიცით ისტორიიდან, რომ არსებობს აქტივიზმი, სადაც ძალადობა გარეულა. დღესაც ნახავთ სატელევიზიო, ესე იგი სიუჟეტებია სხვადასხვა შეკრებებიდან და დემონსტრაციებიდან, სადაც ადამიანები წვავენ მანქანებს, ამტვრევენ შუშებს, შეურაცხყოფას აყენებენ, ძალოვანი ორგანოების წარმომადგენლებს, ხალხს აწუხებენ და ასე შემდეგ. ასეთი აქტივიზმი არსებობს და ასეთი აქტივიზმი არ არის წარმატებული აქტივიზმი, როგორც წესი, ასეთი აქტივიზმი ვერ ახერხებს მასობრიობის შეკრებას. რა თქმა უნდა, მან შეიძლება რაღაცა მცირე ჯგუფი წაახალისოს, მცირე ჯგუფისთვის ის იყოს პოპულარული, მაგრამ ეს ვერ იქნება სახალხო აქტივიზმი, ეს ვერ იქნება სახალხო მოძრაობა და მოძრაობა, რომელსაც შეუძლია მნიშვნელოვანი ცვლილებების გამოწვევა. და თუ იქნება ეს აუცილებლად დაკავშირებული იქნება უფრო მეტ ძალადობასთან, რადგან ძალადობა წარმოშობს ძალადობას და ორმა მკვლევარმა ძალიან კარგი კვლევა ჩაატარა ამ თემაზე, გაანალიზეს მიახლოებით 600 შემთხვევა. ეს არის არაძალადობრივი აქტივიზმი და ძალადობრივი, ესე იგი, გადატრიალების მცდელობები და აღმოაჩინეს, რომ არაძალადობრივი აქტივიზმი გრძელვადიანი შედეგის თვალსაზრისით, მოკლევადიანი შედეგის თვალსაზრისით უფრო მეტად წარმატებული იყო, ვიდრე იარაღით ძალადობით მიღწეული შედეგი. თუმცა პირველი შეხედვით შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ აი იარაღით ძალადობით მიღწეული შედეგი უფრო სწრაფია, უფრო რეალურია და დადგება, ხო? ან ყოველთვის ესეთი განწყობაა, რომ აი რაღაცა ტანკები თვითონ თუ მიუვარდა რაღაც შედეგი, მაგრამ სინამდვილეში ტყუილია. ასეთი შედეგი გრძელვადიან პერსპექტივაში არის განწირული და მოკლევადიანში ძალიან საეჭვოა, რომ რაიმე პოზიტიური ცვლილების, ესე იგი, გამომწვევი გახდეს. ასე რომ არაძალადობრივი, დაგეგმილი და კოორდინირებული კამპანიები. აქტივიზმის რეცეპტი. აქტივიზმი ჩემთვის, როდესაც მე ამ თემასთან და ამ კონცეფციასთან დავიწყე ურთიერთობა, აღმოვაჩინე, რომ იყო ძალიან ბევრი განსხვავებული ინტერესისა და мотиваციის ადამიანის, ესე იგი, მცდელობა სხვადასხვა თემაზე მოეხდინათ ცვლილება და ყოველთვის როგორც წესი გაიგებდით ესეთ გამოცდილებას, ჩვენ უნდა შევცვალოთ სოფლიო და აქტივისტებს ძალიან უყვართ ესეთი რაღაცა, ჩვენ უნდა შევცვალოთ რაღაცა ჩვენს გარშემო, ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები უნდა გამოვიწვიოთ. და მართალიცაა, თითქოს თანამედროვე სოფლიო ისეთი პატარაა, ანუ სოფლიო სადაც შეგიძლია ჩაჯდეთ თვითმფრინავში და რა ვიცი, ახლა არ შემიძლია ზუსტად გითხრათ, მაგრამ ნუ დარწმუნებული ვარ 48 საათი ეყოფა იმისთვის, რომ იფრინოთ და თლიანად წრე შემოუვაროთ მთელ დედამიწას. ეს არის წარმოუდგენელი რამ, ეს რაც ხდება დღეს. ასეთი სიჩქარეები არ ყოფილა. ეს ასეთი რამის შეიძლება ბიოლოგიური მზაობაც კი არ აქვს ადამიანს და მით უმეტეს კიდე მენტალური მზაობა, რომ ასეთ სისტრაფეებთან კონდეს საქმე. იმ პირობებში, როდესაც თუნდაც 50 წლის წინ საქართველოში, მაგალითად, რა ვიცი, ალბათ რამდენი მანქანა დადიოდა, შეგიძლიათ თქვათ, ან რამდენი დრო ჭირდებოდა ადამიანს იმისთვის, რომ
ჩამოსულიყო სოფლიდან ქალაქში, ხო? აი ეხლაც ვიხსენებ ხოლმე, თუნდაც ჩემ ბავშვობაში 100 კილომეტრის სოფელზე წასვლა ეს იყო გრძელვადიანი დაგეგმვის, ესე იგი, პროცესი. იგეგმებოდა რამდენიმე დღე, რა უნდა წაგეღო, როგორ რაღაც და უცბად აღმოაჩენთ, რომ აი ზუსტად იგივე დროში ამ 3 დღეს შეხედულებამიწას წრეს შემოხსნი, იგივე მიხვალ მე ჩვეულებრივად სახში და ისადილებ და ეს არ იქნება ძალიან რაღაცა ისტორიული მომენტი ცხოვრებაში, იმიტომ რომ შეიძლება ორ თვეში იგივე გაიმეორო. ასე რომ ასეთი პატარა მსოფლიო, რა თქმა უნდა, აჩენს ამბიციებს, რომ ის რასაც შენაკეთებ, იყოს დიდი ეფექტის მქონე, მასშტაბური ეფექტის მქონე. თუ მიაქცევთ ყურადღებას სტარტაპები რაღაც ესეთი მოწოდებით არის, რომ აი მსოფლიოში პირველად, აი მსოფლიოში ერთადერთი. აქტივიზმისთვის ეს დაამნიშნელოვანი მუხტია. თუმცა გამოცდილი აქტივისტები ამბობენ, იაზროვნე გლობალურად, მაგრამ სცადე რომ შეცვალო იქ, სადაც შენ ხარ. შენს გარშემო, იმიტომ რომ აი ეს აღქმა სივრცეების, ხო, ამ დაპატარავებულ მსოფლიოში, ხშირად ცოტა გამრუდებული სარკის ეფექტია. ანუ გონიათ რაღაცა ძალიან ახლოს არის, მაგრამ დროთა განმავლობაში ხვდებით, რომ ეს შორს არის და ის რაც ახლოს არის, ყურადღების მიღმა რჩება ხოლმე. და საქართველოში აქტივიზმს ესე ხშირად ემართება. აქტივიზმი ზოგჯერ ისეთ თემებზეა ორიენტირებული, ისეთ საკითხებზეა ორიენტირებული, რომელიც საქართველოსთვის ამდენად რელევანტურია იმ მომენტში, იმ დროს და იქ საეჭოა და თუ ესეთი აქტივიზმი მოიხმარს ადამიანების ენერგიას, ეს ენერგია ხშირად გაფლანგულია, უაზროდ დაკარგული, რადგან მისი ეფექტი გაცილებით მაღალი იქნებოდა, თუ უფრო მეტად იქნებოდა ფოკუსირებული ადგილობრივ საჭიროებაზე, დაკავშირებული ადამიანების აი მწუთიერ, ესე იგი ღირებულებებთან, იმ წუთიერ პროცესებთან, რაც ხდება და ასე შემდეგ. ასე რომ, კი, აქტივისტები ფიქრობენ გლობალურად, მაგრამ ეფექტური აქტივისტები ყოველთვის ერგებიან იმ მდგომარეობას, სადაც ისინი არიან და აი იქ ცდილობენ შეცვალონ რეალობა. დაუსრულებლად შეიძლება ამ ყველაფერზე ლაპარაკი, მაგრამ მე მგონი აუცილებელია ვილაპარაკოთ აქტივიზმის კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან მომენტზე, რაც არის მასობრიობა. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ დემოკრატიაზე, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ რაღაც ადამიანის უფლებებზე, შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ ორ სხვადასხვა რამეზე ვლაპარაკობთ. ადამიანის უფლებები ნიშნავს, რომ არის ადამიანი, რომელსაც აქვს თავისი ინტერესები, თავისი სივრცე და მას სურს, რომ ეს სივრცე იყოს დაცული. და ეს მაინდა-მაინც არ ნიშნავს იმას, რომ მას აქვს სურვილი სხვა ადამიანებთან ურთიერთობის. აი დააკვირდით ციფრული სამყარო რაღაცა ძალიან ბევრი ესეთი ადამიანის საზოგადოება, სადაც ადამიანებს წარმოადგენს ავატარები და მაინდა-მაინც არა საკუთარი პროფილის ფოტოები, ხო? ანუ ეს არის რაღაცა რეალობა, რომელშიც ადამიანი არსებობს, მაგრამ ფიზიკურ რეალობაში შეიძლება იყოს მარტო. არ ნიშნავს მარტოობა, რომ მისი უფლებები არ არის დაცული. მაგრამ დემოკრატიისთვის მარტომყოფი ადამიანები შეიძლება არ იყოს ყველაზე კარგი ინსტრუმენტი გადასარჩენად. დემოკრატია ნიშნავს ადამიანების თანაარსებობას, ადამიანების ერთად დგომას, ესე იგი, თანამშრომლობას, ძალიან ბევრ ისეთ რამეს, რასაც ჭირდება და ეძახიან, ასე ვთქვათ, სოციალურ კაპიტალს, ანუ სურვილს, რომ ვიყოთ ერთად, გქონდეს საერთო მიზნები, საერთო ინტერესები და ჩვენი კერძოც, რაღაცა საერთოც და ამ ორ შორის რაღაცნაირად ბალანსს პოულობდეთ რა, ანუ ვქმნით სახელმწიფოს იმისთვის, რომ ჩვენს მიზნებს მოემსახუროს როგორც საჯაროს, ისე კერძოს. დემოკრატიისთვის აუცილებელია ადამიანების თანამშრომლობა, აუცილებელია ადამიანების ერთად ყოფნა. წინააღმდეგ შემთხვევაში ალბათ დემოკრატიას ხალხი თუ გამოაკლდა, ეს იქნება რაღაც სხვანაირი დემოკრატია. ნამდვილად არ იქნება ის დემოკრატია, რომელიც ამდენი ხანი არსებობდა და რომელიც საქართველოში მაინდა-მაინც ჯერ შეიძლება არ არსებობს, მაგრამ რომელზეც საქართველოში ვფიქრობდით, რომ ასეთი დემოკრატია უნდა ქონოდა, სადაც ადამიანები მიიღებდნენ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს არჩევნების გზით, რეფერენდუმების გზით, პლებისციტების გზით და ასე შემდეგ. ყველგან იგულისხმება ადამიანების გუნდი, რაოდენობა, ჯგუფი და არა ერთი ადამიანი. აი აქტივიზმის ძალიან სერიოზული დილემა ციფრულ სამყაროში, სადაც ადამიანებს ძალიან არ ეხალისებათ ფიზიკურ სივრცეში ურთიერთობა, გამოხატვა და მეტ დროს უთმობენ ციფრულ რეალობას, როგორ ახდენს ეს გავლენას აქტივიზმზე და მეორე, აქტივიზმის როლი დემოკრატიის გაძლიერებაში. თუ ის ახერხებს
ბევრი ადამიანის მობილიზებას გარკვეული საკითხის გარშემო, ხო? ადამიანების ჩართვას, მათ ერთად შეკრებას, ანუ ქმნის მუხტს, რომელიც ენერგიას აძლევს აი დემოკრატიის მოტორს და ლოკომოტივს. აი ეს საკითხი არის ჩემი აზრით უმნიშვნელოვანესი გამოწვევა თანამედროვე აქტივიზმში. დღეს როდესაც აქტივისტებთან ურთიერთობ და სხვადასხვა ქვეყნებში მათი დიდი ნაწილის ყურადღება გადატანილია უკვე სოციალურ ქსელებში აქტივიზმზე. და ჩვენ თუ დავაკვირდებით, ეს არ არის ყოველთვის წაგებული თამაში. არაბული გაზაფხული ეს იყო დიდწილად სოციალური ქსელებით წარმოებული აქტივიზმი მანამდე, რომელიც ძალიან კარგად გამოიყენა რამდენიმე ორგანიზებულმა ჯგუფმა და ეს ყველაფერი აქცია მასობრივ სახალხო გამოსვლად. მაგრამ სოციალური ქსელები იყო ძალიან მნიშვნელოვანი როლი ჰქონდა სოციალურ ქსელებს ამ ყველაფერში და რაც უფრო დრო გადის, სოციალური ქსელები კიდევ უფრო მეტ როლს თამაშობენ. რას ნიშნავს ეს? რამე ახალი ტიპის აქტივისტთან გვექნება ურთიერთობა, ნიშნავს ეს იმას, რომ სრულიად ტრანსფორმირდება ჩვენ საზოგადოებაში ერთმანეთთან ურთიერთობის კულტურა. არ ვიცი, ვერაფერს ვერ გეტყვით ამაზე, ფაქტია, რომ ამაზე ბევრი იწერება, ძალიან ბევრი ადამიანი ცდილობს, რომ გაანალიზოს ეს ყველაფერი, მაგრამ ისაც შემიძლია ჩემი დაკვირვებით გითხრათ, რომ ნაკლებად და ნაკლებად აქვთ ადამიანებს ჩვეულებრივ საკითხებზე გარეთ გამოსვლის, ერთად დადგომის და პროტესტის გამოხატვის სურვილი. ხშირ შემთხვევაში და როდესაც ეს ხდება, ეს არის რაღაცა კულმინაციური მომენტი, ეს არის უკვე დასრულებული ფაზა და ეს არ არის პროცესის შემადგენელი ნაწილი. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ბევრ რამეს ამბობს, მაგრამ თუნდაც როგორც კულმინაციური მომენტი ადამიანების ერთად დადგომის შესაძლებლობაც ძალიან კარგი რამ არის, რასაც აქტივიზმი ახალისებს და რითაც ის სერიოზულად ეხმარება დემოკრატიას, რომ არსებობდეს, გაგრძელდეს. ხო, მე არ ამგონია, რომ დემოკრატია ისეთივე იყოს ციფრულ საზოგადოებაში, როგორც ის არის, როდესაც ადამიანებს ფიზიკური კონტაქტი აქვთ ერთმანეთთან და ერთმანეთთან ურთიერთობენ. ასე რომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი რამაა, რაც აქტივისტთან არის დაკავშირებული. შეიძლება თუ არა აქტივიზმი დავაკავშიროთ რაღაცნაირად ეკონომიკასთანაც. ნიშნავს თუ არა, რომ აქტივიზმი კარგი არის ეკონომიკისთვის. ასეთი ტიპის კვლევა მე ჯერ არ მინახავს, მაგრამ ამ თემაზე გქონდა საუბარი რაღაც წრეში იმ ადამიანებისთვის, ვისაც აინტერესებს ამ თემების კვლევა და ძალიან საინტერესო რამდენიმე ესეთი იდეა წარმოიშვა, რომ მოდით ვიფიქროთ, იქნებ აქტივიზმი ეკონომიკურ პროცესებსაც ახალისებს, ხო? თუ ეკონომიკური პროცესები ეს არის ადამიანებს შორის ინტეგრაცია, ადამიანებს შორის ურთიერთობები და ამ ურთიერთობებში დიდი წილი აქვს ნდობას, სადაც ადამიანები ვერ ურთიერთობენ ერთმანეთთან, თუ არ იქნება ნდობა, ნდობის გარეშე ურთიერთობები ძალიან ძვირია. უბრალოდ მარტივი მაგალითია, როდესაც თქვენ არენდობით ადამიანს, ვისთანაც გინდათ რაღაცა საქმის წამოწყება, ამ ადამიანთან სავარაუდოდ ძალიან დიდ კონტრაქტს დადებთ იმისთვის, რომ ყველა შესაძლო თაღლითობა, ტყუილი, თუ რა ვიცი, ხრიკი გამორიცხოთ, ხო? და როდესაც არსებობს ნდობა, ეს დრო დახარჯული ამ კონტრაქტების მომზადებაზე, დრო, ფული და ასე შემდეგ და მე ადმინისტრირებაზე მთლიანად თქვენს ურთიერთობაზე იქნება მიმართული, რაც ბუნებრივია, უფრო მეტი სარგებელის შექმნის შესაძლებლობას მოგცემთ. ასე რომ აქტივიზმი ნიშნავს ალბათ უკეთეს ეკონომიკასაც, ადამიანების უფრო მეტ ინტერაქციას ერთმანეთში ნდობით ურთიერთობებს და ამ თვალსაზრისით კარგი იქნება მისი წარმოდგენა. აქტივიზმი ძალიან მნიშვნელოვანია უმცირესობებისთვისაც. უმცირესობებს საზოგადოება როგორც წესი არ იცნობს. ადამიანები როგორც წესი ცხოვრობენ თავის რაღაცა საპნის ბუშტში, ხო, რაღაცა წრეში, რომლის იქითაც შეიძლება ძალიან იშვიათად გავიდნენ. გეოგრაფიული თვალსაზრისითაც იშვიათად გავიდნენ. მიუხედავად იმისა, რომ შესაძლებლობები აქვს, ყველა ადამიანი არ მოგზაურობს, უბრალოდ არ არის ეგეთი ტიპი და ცხოვრების უდიდეს ნაწილს ატარებს რაღაცა წრეში. საქართველოსთვის ეს ყოველთვის, ესე იგი, ასეთი იყო ჩვენი საზოგადოება, კვლევები ტარდებოდა და გვიჩვენებდა, რომ აი ადამიანებს ძალიან მოწონთ რაღაცა პატარა წრეში ყოფნა და თავის იქ რეალიზაცია. გარეთ არ არის მათთვის საინტერესო, არსებობა ამ წრეში საინტერესოა. აი აქტივიზმს ეს უნარიცა აქვს, რომ პატარა წრიდან გამოიყვანოს ადამიანი, დაანახოს უფრო ფართო სურათი, რაც მის გარშემო ხდება და ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია უმცირესობებისთვის. აქტივიზმის სხვადასხვა ფორმები უმცირესობების, ესე იგი, მიჩუმათებული, უხილავი პრობლემების წინ წამოწევის შესაძლებლობას იძლევა. ამის სააშკარაოდ გამოტანის და საჯაროდ განხილვის
განხილვის შესაძლებლობას იძლევა. რომ არ ყოფილიყო აქტივიზმი, რომელიც მაგალითად სექსუალური უმცირესობების საკითხს წინ წამოწევდა და საზოგადოებისთვის თვალსაჩინოს გახდიდა პრობლემებს, დარწმუნებული ვარ, შეიძლება ალბათ არ გქონოდა 17 მაისი, მაგრამ დღემდე გქონოდა დაკონსერვებული აგრესია. დაკონსერვებული აგრესია, რომელიც კაცმა არ იცის ეს რანაირი ძალით შემოგვიტრიალდებოდა, კიდე დიდი ხანი თუ გაგრძელდებოდა ეს პროცესი ამ შეყოვნების და ძალით მიჩუმათების, მაგრამ როგორც კი ამოხეთქა ამ აგრესიამ და როგორც კი საზოგადოებამ დაინახა რომ ეს აგრესია, ალბათ ძალიან ბევრი დაფიქრდა ამაზე და ჩვენ დღეს ვხედავთ რომ რეაქციები არ არის ესეთი ერთგვაროვანი, ასეთი ვთქვათ უშუალოდ სექსუალური უმცირესობების საკითხის მიმართ და გაცილებით მეტი გაჩნდა თანაგრძნობა, ვთქვათ ამ თემის მიმართ გაცილებით მეტი გაჩნდა ინტერესი უკეთ გამოიკვლიოს ხალხმა და შეისწავლოს ეს საკითხები. ისევე როგორც ჩვენ შეგვიძლია იგივე ვთქვათ სხვა უმცირესობებზე, რომელიც მანამდე იყვნენ ძალიან აგრესიული შეტევის მსხვერპლი, მაგრამ დღეს უკვე ასეთ მათ საკითხებზე, მათ საჭიროებებზე, მათ თემებზე ლაპარაკი არ არის ისეთი ტაბუდადებული, არ არის ესეთი უკუგდებული და არ არის ესეთი მიჩქმალული, როგორიც იყო თუნდაც 20 წლის წინ. ასე რომ აქტივიზმი კარგია ამ თვალსაზრისითაც, ის შესაძლებელს ხდის, ესე იგი, საზოგადოებაში ცოცხალ დისკუსიას, ერთმანეთთან ინტერაქციას, ჯგუფობის. ხო, ძალიან მნიშვნელოვანი აქტივიზმი პოლიტიკური ცხოვრებისთვისაც არის. აქტივიზმი ახალი ლიდერების შექმნის სივრცეა. აქტივიზმია ის გამოცდილება, რომელიც ალბათ აუცილებლად ჭირდება ჩემი აზრით, როგორც მომავალ პოლიტიკოსს, ისე მომავალ ბიზნესმენს, ისე მომავალ ნებისმიერ პროფესიონალს. და რატო? იმიტომ რომ ადამიანი მხოლოდ თავისი პროფესიის ფარგლებში ხო არ არსებობს, მას ბევრი საჭიროება აქვს. აქტივიზმი არის თავის დაცვის ცოდნა. და ეს თავდაცვა არ არის რაღაცა ჩვენთან ხშირად გაგებულია, რომ აი ფიზიკურად უნდა შეძლო შენი თავის დაცვა. სულაც არა, ძალიან ბევრი გზა არის იმისთვის, თუ როგორ შეიძლება შენი თავი დაიცვა. ხო, დაიცვა შენი თავი რაღაცა ძალიან მცირე მასშტაბის ძალადობისგან, ან დაიცვა შენი თავი სახელმწიფოს ძალადობისგან, არა და აქტივიზმი არის ის გამოცდილება, რომელიც ეხმარება ასეთი ესე იგი საფრთხეებთან გასამკლავებლად. რაც უფრო მეტად არის ხალხი ჩართული აქტივიზმში, უფრო მეტად ცოცხალია პროცესი. რაც უფრო მეტია გამოცდილება და ჩვენ ამას ვაკვირდებით სხვათა შორის, აი ახალგაზრდები დღეს გაცილებით უფრო აქტიურები არიან თავისი უფლებების დაცვის დროს, მათ უფრო მეტ ყურადღებას აქცევენ იმას, თუ რისი უფლება აქვთ, რისი მოთხოვნა შეუძლიათ, რა ვიცი, თუ რაღაცა პრობლემას ხედავენ, ცდილობენ სააშკარაოდ გამოიტანონ ეს, გააკრიტიკონ და ეს არის ცოცხალი პროცესი. ეს არის ის, რაზეც აქამდე ვთქვი, რომ მხოლოდ მკვდარი თევზები მიყვებიან მუდმივად დინებას. ცოცხალი თევზები აღმაც მიცურავენ ხოლმე, ხო? ასე რომ აქტივიზმი არის ეს სივრცე, სადაც ამ გამოცდილებას იძენთ. ავით ზოგადად მე ძალიან მიყვარს ეს თემა, შემიძლია ბევრი კარგი ვთქვა თუ რატომ არის აქტივიზმი კარგი და ზოგჯერ ვიფიქრო იმაზეც, რისთვის შეიძლება აქტივიზმი ცუდი იყოს. და მართალი გითხრათ, შეიძლება აქტივიზმი ცუდათაც იყოს გამოყენებული. და ცუდად გამოყენებული აქტივიზმის მაგალითი და ასე ვთქვათ, როდესაც აქტივიზმი არის ბოროტების იარაღი, ძალიან კარგად გამოჩნდა რუსეთში. როდესაც რუსეთი დააკვირდა ამ ფერად რევოლუციებს და ჩვენ ხედავთ, რომ მათ საშინლად ეშინიათ ამ პროცესის ყოველ მეორე სიტყვაში. პოლიტიკოსები ამ რუსულ თოქ-შოუს თუ უყურებთ, ლაპარაკობენ ამ საფრთხეზე ეგრეთ წოდებული ფერადი რევოლუციების, რომელიც აუცილებლად უნდა აირიდოს რუსეთმა თავიდან, ეს მათთვის ძალიან საშიში თემა არის და პარალელურად მათ დაიწყეს სახელმწიფოსგან დაფინანსებული აქტივიზმი. ცდილობა, რომ აი ეს ენერგია, რომელიც საზოგადოებაში არის და გროვდება, ეს ენერგია რაღაცნაირად მიემართათ სახელმწიფოსთვის მეტი უსაფრთხოების შესაქმნელად. ამიტომ რუსეთმა დაიწყო და დაასპონსორა სხვადასხვა აქტივისტური ჯგუფები ნაცისტური მოწოდებებით, რაღაცა კონკრეტული პარტიული ხაზის გასატარებლად და ასე შემდეგ. ანუ მათ შექმნეს ინფრასტრუქტურა, სადაც დაამახინჯეს ეს ფორმა აქტივიზმის, რომელიც მთავარი იდეა იყო ის, რომ და არის და დღემდე რჩება ნორმალურ, დემოკრატიულ და ლიბერალურ საზოგადოებებში ის, რომ აქტივიზმი არის ადამიანების კერძო ინიციატივა, ეს მათ
პრობლემას გამოხატავს და მათ ინტერესს ემსახურება და ესე იგი მისი ტრანსფორმირება მოახდინეს, შეცვალეს ეს ყველაფერი აქციას სახელმწიფო დაფინანსებულ კამპანიებად და ამით ძალიან სერიოზულად დაარტყეს რუსეთში აქტივიზმის კულტურას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ცდილობდა რომ რაღაცა თავისი აზრი გამოეხატა, ფაქტიურად მოექცა ამ ორგანიზებული კამპანიების ფარგლებში. მაგრამ ეს არ არის ერთადერთი ფორმა, როგორ შეიძლება გამოყენებული იყოს ცუდი აქტივიზმი, ძალიან ხშირად, ესე იგი, გვაქვს შემთხვევები, როდესაც სახელმწიფოები უკვე აქტივიზმს ფარულად უკვე და არ აღიათ, ფარულად მხარს უჭერენ და მე ამას იყენებენ სხვადასხვა კამპანიების ჩასაშლელად. Როგორ შეიძლება ჩაშალო აქტივისტური კამპანია? თქვენ შეიძლება შეგზავნოთ ასეთ კამპანიაში აქტიური ჯგუფი, რომელიც რაღაცა ეტაპზე, ესე იგი, ამ ხელს თავს და რაღაცა დროს უკვე დაიწყებს აქტიურად ყველანაირი რაციონალური გეგმის, შეთანხმების ჩაშლას. შეანელებს ამ კამპანიას, ეფექტს მოკლავს და როგორც წესი, აქტივისტური კამპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაგეგმილია და აქვს განვითარება და აქვს კულმინაციური მომენტი და ამ კულმინაციური მომენტს ან გადადებს, ან გაწელავს, ან არაეფექტურს გახდის და ამით ფაქტიურად კამპანიას აზრს დაუკარგავს. ჩვენ ნახეთ ასეთი ამბებიც ძირითადად პოლიტიკურ კამპანიებში, სადაც ლიდერები, რომლებიც თითქოს დაიყვნენ ამ გარკვეული თემის გარშემო აქტივისტური, ესე იგი, განწყობით, რაღაცა დროს უსვათ გარდაიქმნენ და იქცნენ სახელმწიფო ბიუროკრატებად და ფაქტიურად მოკლეს ეს კამპანია. ასე რომ ასეთი ტიპის აქტივიზმიც არსებობს და რა ვქნათ, როგორ დავიცვათ თავი, როგორ დავიცვათ, ესე იგი, ჩვენი სივრცე, ჩვენ მოქალაქეებმა, მათ ვისაც გვაინტერესებს, რომ ჯამრთელ აქტივიზმში ვიყოთ და არა ასეთ სახელმწიფოსგან პროვოცირებულ დაფინანსებულ მხარდაჭერილში, რა თქმა უნდა არ არის ეს ამბავი მარტივი, რადგან რესურსი ასეთ აქტივიზმის ყოველთვის უფრო მეტია, სახელმწიფო ცდილობს, რომ ყველანაირი რესურსით დაეხმაროს ასეთ კამპანიებს, მაგრამ რა თქმა უნდა არსებობს გამოსავალიც და მთავარი გამოსავალი, მთავარი იარაღი, რაც ჯამრთელ აქტივისტს აქვს, ეს არის მასობრიობა. თუ თქვენ მართლა თვლით, რომ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი არის გასაკეთებელი. თუ მართლა თვლით, რომ ამ მნიშვნელოვანის გაკეთება გსურთ, მაშინ უნდა ჩადოთ ბოლომდე ენერგია, დრო და სცადოთ, რომ თქვენს გარშემო გაერთიანდეს რაც შეიძლება ბევრი ადამიანი. სახელმწიფოები ბევრი ადამიანის გაერთიანებას ვერ ახერხებენ, მათ შესაძლებლობებს აქვს ფარგლები. აი, კერძო ადამიანები ახერხებენ იმდენის მობილიზებას, რაც ყოველთვის გადაფარავს სახელმწიფოს მართულ აქტივიზმს და აი ძალიან გული მწყდება და მე მგონი ეს არ უნდა დავივიწყოთ, ჩვენ ეს უნდა ვაქციოთ ჩვენ სირცხვილად, როდესაც საყდრისი ესე სასირცხვილოდ დავთმეთ ქართულმა საზოგადოებამ ძეგლი, რომელიც ჩვენი ამ ტერიტორიის, ამ შემთხვევაში მართლა ჩვენი ქვეყნის, თუმცა ეს რა თქმა უნდა საქართველოს ესეთი კულტურული მემკვიდრეობა ძალიან ძნელია, ამაზე თქვა მე რა, ის იყო აქ არსებული კულტურა, ის იყო აქ არსებული ცივილიზაცია, რომელზეც ჩვენ შეგვეძლო მეტი გვესწავლა, მივეცით შესაძლებლობა ძალიან ბევრ ინტერესს, რომ ესე ჩაეხლართა ასე ვთქვათ, რეალური აქტივიზმი და საბოლოოდ დამდგარი იყო ის შედეგი, რაც დადგა ყველანაირი კანონის თავზე გადაბიჯებით და ყველანაირი აქტივისტური კულტურის, ესე იგი, გვერდზე მიწევის, მიჩქმალვის გზით. ასე რომ ჩვენ ბევრი კიდე ასეთი შეცდომა გვაქვს, ბევრი ასეთი დანაკარგი გვაქვს და ეს მხოლოდ ერთ რამეს გვეუბნება, რომ რაღაცეების გაკეთებას ვცდილობთ, ვერ ვაკეთებთ კარგად და რაღაცები უნდა შევცვალოთ. ან უნდა შევცვალოთ, ან შევეგუოთ იმ ფაქტს, რომ კიდევ ბევრ რამეს დავკარგავთ. და უბრალოდ აღარ გვექნება ის, რაც ჩვენ იდენტობას ქმნის, აღარ გვექნება ის, რაც ჩვენს მიზანს შევქმნათ სახელმწიფო რაღაცნაირად აქტუალურად კლავაც არჩენს, იმიტომ რომ თუ ჩვენ დავკარგეთ ყველაფერი, რასთანაც ჩვენი სახელმწიფოებრიობა ასოცირდება, ხო? და რასთანაც ეს ფასი ასოცირდება, რომელიც ადამიანებმა ამ სახელმწიფოსთვის გადაიხადეს და ეს არის ჩვენი თავისუფლება, ეს არის დემოკრატიულობა, ეს არის ამ ქვეყანაში სამართლიანობის დამყარების ცდელობა, ეს არის ჩვენი კულტურული ავტონომია, რომელიც გვინდა რომ შევინარჩუნოთ. აი, ეს ყველაფერი თუ გავწირეთ და რაღაცა მერკანტილურ პარტიულ ინტერესებს
ან რა ვიცი, რაიმე სხვა ტიპის კიდევ მაგალითად კონკრეტულ შემთხვევაში ვთქვათ, ეკლესიურ ინტერესებს მივეცით უფლება რომ დააზიანონ ასეთი ღირებულებები, ну, ფაქტიურად ჩვენ აღარ გვექნება ძალიან ბევრი мотиваცია აქ სახელმწიფოს გასაგრძელებლად, ხო და ისედაც სამწუხარო ფაქტია რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა მიდის ამ ქვეყნიდან და კიდევ უფრო მეტი წავა. ასე რომ აქტივიზმისთვის ძალიან ბევრი საქმეა ამ ქვეყანაში და აი, რა ვიცი, ჯერჯერობით მხოლოდ რასაც ვაკვირდებით, ეს არის ძალიან ფრაქციული, ძალიან დანაწევრებული ტიპის მოძრაობები და ჯერჯერობით ვერ ხედავთ კონსოლიდაციის ცდილობას, რაღაცა მთავარ ღირებულებებზე შეთანხმების ცდილობას და სამოქალაქო აქტივიზმი თუ ის აქ ქვეყანაში გაჩნდება და იქნება ისეთი როგორც ძლიერი და ესე იგი კარგი ჯგუფების გამოცდილებაა და რომელიც ჩვენ გვინახავს თქვა სხვადასხვა ქვეყნის მაგალითზე და მათ შორის საქართველოს ვარდების რევოლუციის მაგალითზე, მე მგონი ძალიან კარგი გამოსაფხიზლებელი იქნება ამ ქვეყნისთვის, რომ კიდევ ერთხელ კარგად დავფიქრდეთ, რომ აქტივიზმი არის ჩვენი ცხოვრების ნაწილი, ამის გარეშე ძალიან ბევრ რამეს დავივიწყებთ და თუ რაღაცებს დავივიწყებთ და რაღაცებს გვერდზე გადავდებთ, მაშინ საერთოდ შეიძლება ფასი გაუქრეს იმას, რისთვისაც იყო მათ შორის ის 9 აპრილიც, რომელიც რამდენიმე დღის წინ უნდა აღნიშნულიყო და ძალიან ბევრმა არ იცოდა, როგორც რაღაც გამოკითხვებიდან ჩანდა სოციალურ ქსელებში გავრცელდა საერთოდ რატომ იყო ეს დღე და ასე შემდეგ. მაშინ საერთოდ ეს სახელმწიფო დაკარგავს იმ საყრდენებს, კულტურულს, იდეურს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ საქართველოს როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო გაგრძელდეს. ასე რომ მე მგონი აქტივიზმი არის ის, რასაც ძალიან დიდწილად ეფუძნება ჩვენი განწყობა, ჩვენი ერთგულება საქართველოს სახელმწიფოს იდეის მიმართ და თუ თქვენ გადახედავთ ჩვენ უახლოეს ისტორიას, არის ეს 99 წელი, არის ეს 2003 წელი, არის ეს სხვადასხვა პერიოდში მცირე მასშტაბის ესეთი აფეთქებები სამოქალაქო აქტივიზმის, ეს ყველაფერი იყო შეხსენება კიდევ ხელახალი, რომ მოდი გავაგრძელოთ ამ ადგილზე დამოუკიდებელი თავისუფალი სახელმწიფოს შენება. აი, ამ ყველაფრის გარეშე ალბათ და ხო, ну, ძნელია როგორც გითხარით, რაღაცნაირად მუხტის შენარჩუნება და მუხტი აუცილებელია. მუხტი თუ გაქრა, ძალიან ძნელი იქნება ლაპარაკი იმაზე, რომ რაღაცა ხელშესახებ შედეგებს მივიღებთ ამ ქვეყანაში განვითარების, თავისუფლების, კანონის უზენაესობის თვალსაზრისით. თუ რაიმე კითხვები გექნებათ? პირველი კითხვა ეხება სამოქალაქო აქტივიზმს როგორც სამსახურს. ან თუკი ადამიანი, რომელიც სამოქალაქო აქტივიზმშია ჩართული, იღებს ამაში ხელფას, ჩაითვლება თუ არა მაინც სამოქალაქო აქტივისტად. ანუ სამოქალაქო აქტივიზმი როგორც სამსახური უკარგავს თუ არა აზრს და იდეას სამოქალაქო აქტივიზმს. ჩემი აზრით არ უკარგავს არანაირად. პირიქით, რაც უფრო მეტი ადგილი ჩნდება, სადაც ადამიანები შეიძლება ემსახურებოდნენ იმ საქმეს, რის ისჯერათ, უკეთესია. პრობლემა მაშინ არის, როდესაც მხოლოდ სამსახურში დასაქმებული ადამიანების აქტივიზმს ხედავთ და არ არის მოხალისეობრივი ენერგია, არ არის მოხალისეები, რომელიც ამ ადამიანებს გვერდში უდგებიან. ანუ ეს არის ჩემი აზრით პრობლემა და მე მგონი როგორც წესი ასეთი ადამიანების პრობლემაც არის. იმიტომ რომ მათი სამსახურის მთავარი აზრი არის იდეის გავრცელება, მობილიზაცია ადამიანების ამ იდეის შესახებ და მათი დახმარება, რომ დადონ შედეგი. და ჩვენ ხედავთ, რომ სამწუხაროდ ყოველთვის ასეთი ეფექტი არ აქვს ხოლმე. თქვათ, საჯარო ინტერესებისთვის შექმნილ სხვადასხვა სამსახურს. ასე რომ პრობლემა არ არის, არის პირიქით ძალიან კარგი შესაძლებლობა, უბრალოდ ხშირ შემთხვევაში ეს არის გამოუყენებელი შესაძლებლობა. რაც ცუდია, რაც არის პრობლემა. როდესაც შესაძლებლობას ვერ ვიყენებთ, ეს არის პრობლემა. შეიძლება ასე ვთქვათ, მე გაგიწევთ ამ შემთხვევაში ოპონირება სამოქალაქო აქტივისტებს. თქვენ ახსენეთ 2003 წელი, თქვათ, იგივე 99 წელი პირობითა და მაშინ აქტივიზმი. და მსგავსი აქტივიზმის შედარებით ნაკლებობა, ანუ აქტივიზმის როგორც უფლებებისთვის ბრძოლის, ну, ახსენდება დღესდღეობით, ხო, ესეთი აქტივიზმი, თქვათ, იგივე პოლიტიკასთან დაკავშირებით, მაგრამ სიმწვავეთან ყოველწლიურად უფრო სხვა იყო, ეს სხვა არის ჩემი პირადი დაკვირვება. ხო არ არის ეს იმის პრობლემა, რომ თაობა, რომელიც თინეიჯერები და შემდგომ
რომელიც ყველაზე მეტად უნდა იყოს ჩართული სამოქალაქო აქტივიზმში, მათთვის არ არის ხელშესახები თუ რაოდენ ყიფია ის დემოკრატიაც კი, რომელიც ჩვენ გვაქვს და ის უფლებები, რომელსაც დღეს არგებობენ, თქვა იგივე დღეს ჩვენი მსმენელები, დღეს დარბაზში მსხვილნი სტუდენტები, ეს ბრძოლით მოტანილი უფლებებია. ეს უფლებები ნებისმიერ დროს შეიძლება დადგეს საფრთხის ქვეშ, ან კიდევ კი უფრო მეტი გინდა ეს უფლებები დემოკრატიის ხარჯს გქონდეს, კიდევ ბრძოლა გჭირდება. ანუ ხო არ არის პრობლემა გათვითცნობიერების პრობლემა. იზით რა, მე მგონი მთავარი პრობლემაა ის, რითიც დავიწყე ლაპარაკი. მთავარი პრობლემა არის რაღაცა ხედვის არ ქონა. რაღაც ნაწილში საზოგადოების ის განცდა, რომ ჩვენ შეიძლება ყველაფერი დავკარგოთ, რაც გვაქვს, ეს განცდა არ არის. რაღაც დაარხეინებული განწყობა უფრო მეტად არის და ეს დაარხეინებული განწყობა ხელს უწყობს ძალიან ვიწრო თემატური აქტივიზმის განვითარებას. ანუ ყველას აქვს რაღაცა თავის პატარა ფოკუსი, თავის პატარა სატკივარი და ცდილობს ამ სატკივარის გარშემო იყოს მობილიზებული და ცდილობდეს ეს პატარა ერთი პრობლემის გადაჭრას, მაგრამ აი ეს დაარხეინებული განწყობა ნამდვილად უსაფუძვლოა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ სახელმწიფო, რომელიც არის ომის ვითარებაში, ჩვენ ვართ სახელმწიფო, რომელიც არის ძალიან რთულ ეხლა, ესე იგი, ტერიტორიაზე, რთულ სამეზობლოში, ჩვენ ვართ სახელმწიფო, რომელიც ძალიან ღარიბია და ბუნებრივია, როდესაც რაღაცა თემაზე ვფიქრობთ და რაღაცა პრიორიტეტს წინ წამოვწევთ, შეუძლებელია არ ვფიქრობდეთ დიდ სურათზეც. ანუ რამდენად რეალისტურია იმ ნაბიჯის გადადგმა, რომელიც დღეს გვინდა და თუ რეალისტური არის, რა ხდის მას რეალისტურს, რა არის საფრთხეები, რომელიც შეაჩერებს ასეთ ნაბიჯებს, როგორი სტრატეგია უნდა ავირჩიოთ, ტაქტიკა ავირჩიოთ. აი ამ ყველაფრის გააზრება დამოკიდებულია ხედვაზე. რეალობის აღქმაზე და ეს რეალობის აღქმა იმდენად განსხვავებულია, ანუ ერთი ნაწილი იმდენად მძაფრად აღიქვამს არსებულ გარემოს და მეორე იმდენად დაარხეინებულია ამ ყველაფერზე ფიქრით, რომ დისკუსია შეუძლებელია. თუ ჩვენ ვლაპარაკობთ პოლარიზებულ საზოგადოებას და ვლაპარაკობთ პოლარიზებულ საზოგადოებაში ამ ქვეყანაში, მე მგონი მთავარი გამყოფი სწორედ ეს არის. ერთი ნაწილი საზოგადოების რაღაცნაირად დაარხეინებულია და მეორე ნაწილი საზოგადოების ზედმეტად მძაფრად, ესე იგი, აღიქვამს ყოველდღიურ რეალობას და შეუძლებელია ასეთ დროს დისკუსია და ეს აქტივიზმშიც ხდება. აქტივისტები ზუსტად ასეთივე ტიპები არიან. ზოგი, თქვათ, უფრო ანუ ბუნებრივია, რომ მათ შორის იქნება ინტერესების სხვაობა და ბუნებრივია, რომ მათ შორის იქნება სხვადასხვა პრიორიტეტები, მაგრამ აი ჩვენ რასაც ვაკვირდებით ეს დიდი სურათის აღქმა, ამაზე შეთანხმება არ არსებობს და თუ ეს შეთანხმება არ არსებობს, შეუძლებელია რაღაცა მასობრივი ეფექტური კამპანიების ჩატარება და სწორედ ამიტომ ხედავთ ჩვენ, რომ ყველა ჯგუფი რაც არ უნდა კარგად შეძლოს, მან თავის სექტორის მობილიზაცია მარცხდება. როდესაც ვერ აღწევს კოორდინაციას სხვა ინტერესების მქონე ჯგუფებთანაც. მარცხდება ყველა ეს აქტივიზმი, რაც არ უნდა კარგად იყოს წარმოებული. აი, იგივე ნარკოპოლიტიკის გარშემო წარმოებული აქტივიზმი დამარცხდა. მე ესე მგონია დღევანდელი მოცემულობით, აქ იყო დიდი ენერგია ჩადებული იმისთვის, რომ ეს აქტივიზმი ყოფილიყო წარმატებული, მივიდა რაღაც ეტაპამდე, მაგრამ დამარცხდა. დამარცხდა იმიტომ, რომ არ იყო შეთანხმება. შეთანხმება იმ სურათზე, რომელიც დღეს არსებობს. რაღაცა ნაწილი ფიქრობდა, რომ ესე იგი საქართველოს მზად არის საქართველოს მთავრობა რაღაცნაირად, ესე იგი, კონსტრუქციულ დიალოგში შევა აქტივისტებთან და რაღაც გამოსავლის ძებნისთვის ზატყუნას გამოაცხადებს. მეორე ნაწილი ძალიან სკეპტიკურად უყურებდა ამ შესაძლებლობას, მაგრამ ფაქტია, რომ აი ეს ასე ვთქვათ, მეგობრული განწყობის ხაზი უფრო აქტიური იყო. მივიღეთ ის, რაც მივიღეთ, მთავრობამ ეს ყველაფერი გაატარა, თქვა, რომ ძალიან კარგია რაც ხდება, მაგრამ ეს არ იქნება. დამთავრდა. თავიდან არის ყველაფერი გასაკეთებელი და ძალიან ბევრი ენერგია კიდე ჩასადები იმისთვის, რომ ეს ყველაფერი ცოტა, ასე ვთქვათ, კიდევ თავიდან დაიქოქოს, იმიტომ რომ აქტივისტს ერთი თვისებაც აქვს. როდესაც ის კულმინაციას აღწევს და როდესაც ის მზად არის მიიღოს თავის შედეგი და თუ ამ შედეგს ვერ მიიღებს, რაღაცა დროის განმავლობაში ის ქრება. რაღაცა დროის განმავლობაში მას აქვს შესვენების პერიოდი. კიდევ ორი კითხვა გვაქვს, ერთი კითხვა, რომელიც მე ძალიან მაინტერესებს, რამდენად პრობლემურია კონკრეტულ ადამიანის ჯგუფები არის სხვადასხვა სოციალური, თქვა სოციუმში უფრო სწორად,
რომელთაც გააკეთოს საკითხების განსხვავებული წარმოდგენა და დამოკიდებულება და შემთხვევაში რადიკალური. მაგრამ არის საკითხები, რომელთა დაკავშირებითაც აბსოლუტურად ემთხვევა მათი მოსაზრებები ერთმანეთს. და ხო არ არის ამ ჯგუფებს შორის დაპირისპირების დონე ისეთი მაღალი ჩვენ საზოგადოებაში, რომ ეს ხელს უშლის მათ ერთად მოძრაონ, ერთად მოქმედონ, თქვა იმ აქტივიზმში, რომელიც დაკავშირებულია საერთო მიზანთან, მარტივ მაგალითია, როგორც მაგალითად ნარკოპოლიტიკის შემსუბუქება უნდა როგორც მიმარჯვენე ჯგუფებს, თქვა იგივე მიმარცხენე ჯგუფებს და ამ აქციებთან დაკავშირებით ხშირ შემთხვევაში პრეტენზიების გამოხატვა, აი თუ ეს მიმარჯვენე იყო ხო, უბრალოდ მე მგონი აქ მთავარი რა არის, იცით, დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ჩვენ მე მგონი აქ ძალიან კარგად ვხედავთ ერთ პრობლემას, სწორედ ამ მაგალითის განხილვისასაც, ანუ ჩვენ გვყავს რა თქმა უნდა მემარჯვენე აქტივისტები და მემარცხენე აქტივისტები, ეგრეთ წოდებული ესე უწოდებთ, მაგრამ ნუ პირობითია რაღაც შემთხვევებში ასეთი დაყოფა, არ აუშავს, მაგრამ რა ხდება ფართო საზოგადოების თვალსაზრისით, ანუ რა პოზიციები აქვს ფართო საზოგადოებას? Რამდენად იზიარებს ის ამ პოზიციებს, რასაც აქტივისტური ჯგუფები აყენებენ, ხო? აი მასობრიობაზე როდესაც ვლაპარაკობდი, წარმატებული აქტივიზმი ნიშნავს მასობრიობას. აქტივიზმი ვერ იქნება წარმატებული თუ პოლიტიკოსები არ დაიჯერებენ, რომ თემა, რომელსაც ეს აქტივიზმი აქტუალურს ხდის, ეს თემა არის საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი თემა. საზოგადოება ამ თემას გაითვალისწინებს არჩევნებზე თავის გადაწყვეტილების მიღებისას. საზოგადოებას დაუდგება ამ აქტივიზმს გვერდში, როდესაც საქმეზე მიდგება და როდესაც ყველაფერი საჭირო გახდება. თუ ეს არ ჩანს, მაშინ ძალიან ძნელია დაიყოლიო ძლიერი მოთამაშე შეცვალოს თავისი ნაბიჯები და აქტივისტები, როდესაც ამ კამპანიას გეგმავენ, სხვადასხვა მეთოდებს იყენებენ, ეს არის მოლაპარაკებაც, ეს არის კოორდინაციაც, ეს არის დაყოლიებაც, ეს არის ჩათრევაც და ეს არის იძულებაც და როდესაც ჩვენ ვცდილობ ვინმეს იძულებას რაღაც ნაბიჯის გადადგმაზე, იმიტომ არ გამოდის არც დაყოლიება, არც მეგობრული ლაპარაკი და არც მოლაპარაკება და მორიგება, როდესაც ეს არაფერი არ გამოდის და ვცდილობ იძულებას, აი იძულება შეუძლებელია თუ შენ გვერდზე არ გიდეს ფართო საზოგადოება. დღეს მთავრობამ დაინახა, რომ ფართო საზოგადოებასთან არ იყო კარგად ეს თემა მიტანილი, ფართო საზოგადოება შეიძლება არ დადგომოდა გვერდში ამ აქტივიზმს და რა ვიცი, ჯერჯერობით მიაჩუმათა და ვნახოთ თუ შეიცვალა მოცემულობა და თუ საზოგადოება დაეცა, რასაც მე მჯერა საზოგადოება ეთანხმება, საზოგადოება არ ამგონია მოწონდეს რაღაცა მცირე ნარკოტიკების მცირე რაოდენობების არსებობის დროს თქვათ ადამიანების ციხეში გაშვება ისეთი ვადით, რავადითაც უშვებენ მკვლელებს და მძიმე დამნაშავეებს, ხო რაღაც ან საერთოდ ციხეში გაშვებაც ადამიანების ასეთი ესე იგი დანაშაულების არსებობის დროს თუ რა ვიცი ნარკოტიკული საშუალებების ქონის ან მოხმარების დროს და ფაქტია რომ მივდივართ ნელ-ნელა შერბილებისკენ, მაგრამ ნუ აი ვნახოთ. მე მგონი ფართო საზოგადოების როლი აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი და თუ აქტივიზმი ამაზე გააკეთებს ესე იგი ფოკუსირებას, თუ ამას გაითვალისწინებს როგორც ფაქტორს, წარმატების მიღწევის მეტი შანსი აქვს. კიდევ ერთი კითხვა. რამდენად მისაღებია ისეთი აქტივიზმი, რომელიც თითქმის რევოლუციურ ხასიათს ატარებს და არის თუ არა ეს ამომგდები, ხელშემშლელი სახელმწიფოსათვის, ანუ სავარაუდოდ აქცენტირებს დესტაბილიზაციას, ანუ აქტივიზმი, რომელსაც შეიძლება სამოქალაქო აქტივიზმი, ჯანმრთელი სამოქალაქო არაძალადობრივი კამპანიები ვერასდროს ვერ იქნება დესტაბილიზაციის გამომწვევი. იმიტომ რომ ჩვენ აქ ვლაპარაკობთ ადამიანების დიდ რაოდენობაზე, რომელმაც გადაწყვიტა რომ რაღაც პრობლემა მისთვის მნიშვნელოვანია. თუ ეს ადამიანები გადაწყვეტენ რომ ყველაფერი მოშლილია და ეს პრობლემაა და რაღაც უნდა გააკეთონ, იქ რევოლუცია აუცილებლად მოხდება. სახელმწიფო არ უნდა იყოს მოშლილი, თორემ ადამიანები მას არ მოიშორებენ. და თუ ადამიანები თვლიან რომ არ არის აუცილებელი ესეთი გამწვავება საკითხების, ისინი არ გაამწვავებენ. აქტივისტს თუ დააკვირდებით, ძალიან ძნელია манипуляция ესეთი სამოქალაქო კამპანიებით. თუ ხდება რევოლუციები, ისინი ხდება იქ, სადაც ისინი მართლა საჭირო იყო. აი, მოდი გადახედეთ აბა სამოქალაქო დაუმორჩილებლობის მასობრივ კამპანიებს და მითხარით, სად იყო ის წარმატებული. თუ არა ისეთ ადგილებში, სადაც მათი რეალური საჭიროება არსებობდა. ხო? ანუ ეს, როდესაც ადამიანებთან არის დაკავშირებული და როდესაც მასობრივ მონაწილეობასთან არის დაკავშირებული, შეიძლება ბაზრის დროს ლაპარაკობენ უხილავ ხელზე, მაგრამ აქაც რაღაც უხილავ ხელზე უნდა ვილაპარაკოთ და არსებობს ეს უხილავი ხელი გონი, რომელიც ადამიანებს რაციონალური ნაბიჯებისკენ უბიძგებს და თქვენ ვერ ნახავთ მასობრივ კამპანიებს, რომელიც სისულელეებს აკეთებს რა. თუ ნახავთ
კამპანიებს, რომელიც რაღაცა რადიკალური დამანგრეველი ეფექტის არის, ასეთი კამპანიები როგორც წესი მასობრივი არ არის. ისინი რაღაც უფრო რაღაცა ჯგუფების ინტერესების მატარებელია, შეიძლება პოლიტიკური ჯგუფი იყოს, შეიძლება რელიგიური, შეიძლება სოციალური რაღაცა ჯგუფი იყოს, ხო და მათი ინტერესი შეიძლება იყოს დამანგრეველი. არიან მაგალითად ჯგუფები, რომელიც თვლიან, რომ უნდა დაინგრეს არსებული სისტემა იმისთვის, რომ შეიქმნას სრულიად ახალი. თუ ესეთი ჯგუფი მოიპოვებს საზოგადოებაში პოპულარობას, დიდი შანსია იმისა, რომ მათ შეძლონ ესულება, მაგრამ პოპულარობას თუ მოიპოვებს, თუ ასე გაფუჭებულია ყველაფერი და ესე არაფერი მუშაობს, თავისით ესე ზოგადად არაფერი არ ხდება, შეუძლებელია საზოგადოება ატარო იმ გზაზე, რომელიც რეალურად მას არ უნდა. კითხვები ყოველდღე. და საბოლოოდ რამდენად ხედავთ ზოგადად პოტენციალს და ბოლო კითხვა იქნება იმისი, რომ სამოქალაქო აქტივიზმი იყოს ძლიერი წარმართველი ძალა და რეალური watchdog-ი ხელისუფლებისთვის, რომელიც მის ნაბიჯებთან დაკავშირებით ექნება ყისიერი თუ არა შესაბამისი რეაქცია. ის რა, ამისთვის რაღაც წინაპირობები უნდა არსებობდეს. თუ ეს წინაპირობები შეიქმნება, ეს ძალაც შეიქმნება. წინაპირობები რას ნიშნავს? თვითონ უნდა იყოს მოწოდებული, ესე იგი, ის ჯგუფები, რომელიც ახლა ცდილობენ აქტიურონ და თავისი რაღაც საჯარო მიზნებს ემსახურონ, თვითონ უნდა ცდილობდნენ, რომ უფრო მეტად ღიები იყვნენ, უფრო მეტად გახსნილები იყვნენ და უფრო მეტ ადამიანთან ურთიერთობდნენ. თუ ასეთი პირობები იქნება, მაშინ მათ შესაძლებლობა ექნებათ, რა თქმა უნდა, რაღაცა პრობლემების დროს მოახდინონ რეაგირება და რაღაც დონეზე ამ რეაგირებას ხედავთ ხოლმე. მაგრამ ჯერჯერობით ის რასაც ქვია, რომ აი მასობრივი მობილიზაცია და ეს მოხდება თუ არა, ძალიან ძნელი სათქმელია. სხვათა შორის 2003 წლის გამოსვლებიც მაინც დაგეგმილი არ ყოფილა. კი გონია ხალხს რომ რაღაც დაგეგმილი იყო, მაგრამ მოულოდნელი იყო ეს ყველაფერი მაინც. ასე რომ მაგის გაზომა მე მგონი ძალიან რთულია. როგორ მუშაობს ეს უხილავი კოლექტიური გონი, რომელიც რაღაც მომენტში გადაწყვეტს, რომ აი მართლა დადგა დრო და შევცვალო, ძნელია ამის წარმოდგენა, მაგრამ ფაქტია, რომ აუცილებელია საზოგადოებაში, ცოცხალ ჯანმრთელ საზოგადოებაში არსებობდეს მუდმივი პროტესტი იმ, თქვათ, არ ვიცი, შეიძლება დღეს ერთ საკითხზე, მაგრამ ხვალ მეორე საკითხზე და აი ჩვენ ახლა ვაკვირდებით, რომ ამხელა ხეებს დაათრევენ აქეთ-იქით მიმართულებით და პროტესტი არსებობს, მაგრამ ჯერჯერობით ეს პროტესტი არის ძალიან მინიმალური, ძალიან კონცენტრირებული რაღაცა ერთ ადგილზე და მაინდა-მაინც დიდ ყურადღებას არ იპყრობს საზოგადოების და რასთან არის ეს დაკავშირებული? ფასეულობებთან არის დაკავშირებული, კომუნიკაციის პრობლემა ვერ ხდება ამ პრობლემის კომუნიკაცია, იმიტომ რომ პრობლემის სათავე თბილისია. მწვანე კოცხზე ითხრება ისხე, მაგრამ პრობლემის სათავე თბილისშია. თბილისში ძალიან ბევრი ადამიანი ვერ იტყვით, რომ აი მწვანე კოცხზე ცოტანი არიან და ცოტანი გამოდიან, მაგრამ ფაქტია, რომ თბილისელებს არ ანაღულებთ ის, რაც მწვანე კოცხზე ხდება. არ ვიცი, ალბათ ზაფხულში რო ჩავლენ და ნახავენ, რომ აღარ არის მწვანე კოცხი, შეიძლება უფრო მეტად ანაღულებდეთ. ხო, რა ვიცი, აბა თქვენი გამოცდილება როგორია ამ ყველაფრის? თქვენს ფიქრობთ ამ ყველაფერზე? ძალიან მნიშვნელოვანია ჩართულობა, ასე თქვა თქვენ. ჩვენ კიდე ვართ ეთერში? ეთერში ვართ, მნიშვნელოვანია. თქვენ მაგალითად, ვინცაც ვიყვებს, ანუ ქონიათ თუ არა სურვილი, თქვა რომ რამე კონკრეტულ სამოქალაქო აქტივიზმში ყოფილიყავით ჩართულები. მე ზოგადად მახსენდება სულ პოლიტიკური მიზნით მონაწილეობა, ამა თუ ვთქვათ, აქტივში მათ შორის ასევე ნარკოპოლიტიკის წინააღმდეგ. თუმცა ამ ინიციატივის კეთება აქტივიზმი, ანუ ეხლა რასაც აკეთებ, ეს არის ჩვეულებრივი სამოქალაქო აქტივიზმი, რომლისთვისაც გაქვს მობილიზებული რესურსი, რომლისთვისაც გამოყოფილი გაქვს დრო და მე არ ვიცი ეხლა რამდენი ადამიანი არის ხოლმე ამ ყველაფრის მონაწილე და ამკვირვებელი, მაყურებელი, მაგრამ ესეც არის აქტივიზმი რა, ანუ ჩვენ გვაქვს რაღაცა სივრცე, სადაც ერთმანეთთან ამ თემებზე ვლაპარაკობთ. სხვა შორის მთავარი აქტივიზმი, ეს არის უბრალოდ ინტერესის ქონა და ინტერესებზე ლაპარაკი, გაცვლა ინფორმაციის ადამიანებს შორის. ეს ინფორმაციის გაცვლა, აი დააკვირდით, ძალიან ღარიბია დღეს თემები, რომელიც შეიძლება ადამიანებს ერთმანეთთან ურთიერთობა აინტერესებდეთ. აი, რაც უფრო მეტი თემა ხდება აქტუალური, რაც უფრო მეტ თემაზე გაიცვლება ინფორმაცია, უფრო მეტი შანსი აქვს სამოქალაქო აქტივიზმის აღორძინებას. რა, ამიტომ, როცა ამბობენ, რომ განათლება მნიშვნელოვანია, განათლება მნიშვნელოვანია კი. არ არის განათლება ერთადერთი, რაც აქტივიზმს ქმნის, მაგრამ განათლება აუცილებლად ძალიან კარგი დამატებაა სამოქალაქო აქტივიზმში. იმიტომ რომ ის შესაძლებლობას ქმნის მეტი საკითხი გახდეს
მოექცეს ყურადღების ცენტრში და გახდეს განხილვის საგანი. და ერთი კითხვა მაქვს მე კიდევ რამდენი მნიშვნელოვანია აქტივიზმისთვის კრიტიკული აზროვნება რატომ მაგალითად რეალურად ჩვენ გვახსოვს ქართული მარში ძირს სამოქალაქო აქტივიზმის გარკვეული ფორმაცაა ხო პირობითად კი ოღონდ ძალადობრივი ან სხვა რამდენად მნიშვნელოვანია კრიტიკული აზროვნება ჩვენთვის რომ ეხლა ჩვენ ცხოვრობთ პროპაგანდის დროში როდესაც ინფორმაცია კონკრეტული იარაღად იქცა ანუ იარაღად იქცა ბრძოლის იარაღად იქცა ეს აღარ არის მხოლოდ ღირებულებების გავრცელების ცდელობა ეს არის მიზანმიმართული ბრძოლა რომელშიც ძალიან დიდ არის სახელმწიფო ესე იგი რუსეთი ძალიან დიდ ფულს დებს და ინფორმაციას იყენებს როგორც იარაღს ადამიანების პოლიტიკურ გემოვნებაზე ცდილობს გავლენის მოხდენას, ღირებულებებზე ცდილობს გავლენის მოხდენას, რაღაცა საკუთარ საინფორმაციო ველს და საინფორმაციო რეალობას ქმნის. აი თქვენ რომ რუსულ არხებს უყუროთ, მიხვდებით რომ ისინი სულ სხვა მსოფლიოში ცხოვრობენ. ალბათ მიახლოებით ეხლა ჩრდილოეთ კორეის მსგავსი რაღაც საზოგადოების ძერწვა მიდის იქ, ხო და აი ჩრდილოეთ კორეაშიო, რა ვიცი, ხო ზოგჯერ მზეზე დაჯდომის დაიჯერესო და მე მსოფლიო ჩემპიონატის მოგებისო, ხო და არ ვიცი ეხლა მე იქ რაზე ლაპარაკობენ, იმიტომ რომ აი მათი ენა არ ვიცი, მაგრამ აი YouTube-ზე თუ ნახავთ კადრებს როგორ დასტირიან თავის გარდაცვლილ ბელაც და რა ქვია თუ რა ვიცი როგორ ატარებენ ამ პარტიულ შეხვედრებს ძალიან კარგი შთაბეჭდილებათ აქ რა ტიპის საზოგადოებაა იქ უკვე ჩამოყალიბებული როგორი სახელმწიფოა იქ შექმნილი და მცდელობა იმისა რომ ასეთი სახელმწიფო ესე იგი გავრცელდეს ამაში იდება ფული ამაზე მუშაობენ ტელევიზიები აგერ რუსული არხებია ძალიან ბევრი რომელიც პირდაპირ ამაზე მუშაობს ასე რომ კრიტიკული აზროვნების გარეშე შეუძლებელი ამას დაუპირისპირდე როცა რაღაც ინფორმაციას გაძლევენ ერთი წამით უნდა დაფიქრდე და თქვა მართალია ეხლა შეიძლება რომ ეს იყოს მართალი არსებობს რაღაც ჩანსი რომ რაც მეუბნებიან ამაში ეს არის ტყუილი და გადაამოწმო უბრალოდ ის ინფორმაცია არ მიიღო პირდაპირ რაღაცა ესე გადმოსროლილი და აი მზამზარეული და ერთი წუთით მაინც რაღაცა დაფიქრდე და თქვა რომ იქნება მოდი გადავამოწმო რა ხდება იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში შეუძლებელია ასეთ პროპაგანდისტულ და ასეთი სივრცეში ახლა საინფორმაციო სივრცეში თავის გადარჩენა რაღაც 1000 სისულელე ვრცელდება ყოველდღე Facebook-ზე. აი, რა ვიცი, რამდენი ერთი უნდა გითხრათ. არსებობს პირდაპირ საიტები, რომელიც პირდაპირ პროპაგანდაზეა მიმართული და არსებობს საიტები, რომლებიც ირონიულად უყურებს ამ პროპაგანდას და ამ ირონიულ საიტებს იჯერებს ხალხი. ანუ იქ რაც იწერება რა. არის მაგალითად ბოლო იყო რაღაც ძალიან სასაცილო 20 ლიტრა ღვინოზე, როგორ მიუტანა ვიღაცას 20 ლიტრი ღვინო და ნუ აი ეს ძალიან კომიკური ვითარება იყო და ვიღაცებმა დაიჯერეს ეს ყველაფერი და მე აღმოჩენს რომ საიტი იყო კომიკური, ანუ სისულელე იყო ტიპი ამბობდა რომ სისულელეს წერო. სხვადასხვა აი ეს ტროლინგი რაც გავრცელდა ხო რომ ბავშვი ცემა ამ ნიგერიელმა სტუდენტმა და ამას მოყვა ჩხუბი. ამას ხო მაშინვე მოყვა ესე ძალიან დიდი მასობრივი კამპანია რომ აი თურმე ბავშვი უცემია ნიგერიელს და მე აღმოჩნდა რომ ტიპმა დაწერა რომ იცი ახლა მოიგონე უბრალოდ მე თვითონ და ცოტა twin თქვენს გაანძრიეთ ხო რაზეც კითხულობთ ყველაფერი ეგრევე რო არ დაიჯეროთ ხო რაღაცა განწყობა არსებობს თქოს რომ რაღაცა წაიკითხავ მართალია კრიტიკული აზროვნება ეგ არის რომელიც ცოტა გვაჩერებს და გვეუბნება რომ აი რა დაფიქრდი ცოტა ხანი აბა რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია დაიწერა ვინ დაწერა რატო დაწერა მე როდესაც აღმოაჩენთ რომ ძალიან ბევრი ესეთი ინფორმაციას წერს ეგრეთ წოდებული ფეიკი გვერდები, ანუ არარსებული პირები, რომელიც უბრალოდ სოციალურ ქსელში არიან რეგისტრირებული. როგორ აღმოაჩინოთ ეს არარსებული პირები, ამაზე მთელი ტრენინგი ჩაატარეს, რა ქვია, მედიის განვითარების ფონდს ქონდა, შედიხარ Facebook გვერდზე და ხედავ, რომ ერთადერთი ფოტო, რომელიც დევს ამ ადამიანის ვერ იქნება, იმიტომ რომ Google-დან აღებული რაღაც ფოტოა და კიდე რამდენიმე ფოტო დევს ფორმალობისთვის და როგორც წესი ეს ადამიანი არაფერზე არ წერს და აი ეხლა დღეს, როდესაც ძალიან ცხელი მდგომარეობა იყო რაღაც თემა ხურდებოდა ამ თემაზე დაწერა სტატუსი. ხო ესე იგი რაღაცა ხდება რა, ნუ ადამიანი აქვს რაღაცა მიზანი და მით უმეტეს რომ რეალური პიროვნება მის უკან არ დგას. ხო და ამას როდესაც აშიარებ, მე უნდა დაფიქრდე, ესე იგი რაღაც ცოტა აზროვნება მოეთხოვება აქტივიზმს, ცოტა არა ბლომად აზროვნება, მაგრამ აი ეს კრიტიკული აზროვნება მინიმალური სტანდარტია რა. კითხვა ხოლმე მე მაგათი კითხვა
თქვენ ახსენეთ ციფრული საზოგადოება და მაინტერესებს ამ ციფრულ საზოგადოებაში მხოლოდ აქტივისტის წარმომადგენლები იხსნება? არა, ზოგადად. ადამიანები, რომელსაც მეტი დროის გატარება, ესე იგი, რომელიც მეტ დროს ატარებენ უბრალოდ აი ამ ციფრულ რეალობაში და ნაკლებ დროს რეალურ ადამიანებთან ურთიერთობაში რა. ზოგადად ეს არის, რა ვიცი, ჯერჯერობით ასეთი დინამიკაა, თუმცა ნებისმიერ დროს შეიძლება შემოტრიალდეს და აი თუ Facebook-ი გაუქმდა, შეიძლება ადამიანები გამოვიდნენ და ერთად ისე ირნონ უფრო მეტი. არ ვიცი. გიორგი, შენ კითხვა სამოქალაქო აქტივიზმზე, ცოტა გემოვედი და თემატურად. მაგრამ მაინც უნდა გკითხოთ, აი მეც მედიის განვითარების ფონდთან მქონია შეხება და აი ეს რუსული აგრესია, მიბილი ძალა, რომელიც მოდის, საკმაოდ რთულია რომ შეარჩერო. ერთია სამოქალაქო აქტივიზმი, რომელიც თქვენ ახსენეთ. აი კიდე არის თუ არა რაიმე ტექნიკური საშუალებები, რითაც შეგვიძლია შევარჩიოთ, მაგალითად, არის რაც დაუწესოთ, აი ეს თუ ხო, ანუ ეს ძალიან დიდი თემა, მაგრამ რა თქმა უნდა, ალბათ ბევრი გზის გამონახვა შეიძლება, მაგრამ როდესაც ესეთ პროპაგანდასთან ურთიერთობთ, აქტივიზმი არ არის ალბათ ყველაზე ესე იგი, ანუ არ არის ერთადერთი გზა და განსაკუთრებით ეს მასობრივ აქტივიზმს იქ ვერ მოვითხოვთ რა. აქ უნდა არსებობდეს რაღაც ჯგუფები, თუ ესე ჯგუფები არსებობენ, ვისაც ინტერესი აქვს, აი თქვათ რაღაც ტრენინგებს ატარებენ, რაღაც ინფორმაციას ავრცელებენ, ეს ძალიან ეფექტური გზა არის, თუმცა ეხლა აი დღეს მაგალითად გავიგეთ, რომ ერთ-ერთ პოლიტიკურ პარტიას აქვს ინიციატივა, ევროპულ საქართველოს აქვს ინიციატივა, რომ შევიდეს კანონპროექტი, რომელიც პროპაგანდის ელემენტების წინააღმდეგ იქნება მიმართული, რუსეთიდან დაფინანსებულ არხებს შეზღუდავს და ასე შემდეგ და აი ნახოთ, ანუ ძალიან ბევრი რაღაცა უნდა მოხდეს ასეთი საინფორმაციო შემოტევისთან გასამკლავებლად. არ არის მხოლოდ საკმარისი თითოეული, ესე იგი, ინდივიდუალური აქტივისტების ძალისხმევა რა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მეტია გასაკეთებელი. რა ვიცი, თუ არ არის კითხვები, ხო არ დაგვემთავრებინა მაშინ. კი ბატონო, დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. და იმედია ჩვენ სტუდენტებს, როგორც და რაში ხობს ასე ვინც ვიყურებ და უფრო აქტიურად ჩართოს ვნახავთ. კი, მე ზოგადად ეს თემა ძალიან მაინტერესებს, ვისაც აინტერესებს ყოველთვის ეუბნები, რომ შემიძლია შევხვდეთ, ამ თემებზე ვილაპარაკოთ და რა ვიცი, ესე რომ არ იქნება პრობლემა, თქვენ კი დიდი მადლობა, რომ ასეთ თემას დრო დაუთმეთ.